დედის დღეს გილოცავთ, ჩემო ლამაზებო, ჩემო საყვარლებო. მარიკო, გილოცავ. სალი, ჩემო გამომწერებო, ჩემო საყვარელო ადამიანებო. წამოდი. აღვნიშნოთ. ჩემი სიყვარულები არიან თბილისში და ხვალ დამირეკავენ. დღეს მითქმეს, რომ ლექსი ვისწავლიეთო, მაქსიმე სოფია უკვე დიდი გოგოა დედაზეო და ძალიან მომენატრნენ. დღეს ვუყიდე ძალიან ძალიან ბევრი საჩუქრები და ერთი სული მაქვს, როდის შევხვდები. ეს დაგვახვედრეს ნომერში და ძალიან დიდი მადლობა. ესე ესეთი ულამაზესი წერილი. კატარში წამოდი ვინ არის? გილოცავ დედის გილოცავთ, გილოცავთ. მრავალს დაესწარით. აბა, მოდით, მოდით მოწიოთ. დედის დღეს. გილოცავთ უკან, გულოცავ ულამაზეს დედიკოს. მადლობა. გოგოებო და გილოცავთ. გილოცავთ ყველას ბედნიერი დედები..